პრეზიდენტი საცხოვრებლად ყვარელში აპირებს გადასვლას და ის წელს რთლეშიც აქტიურად ჩაერთვება. ამის შესახებ მიხეილ სააკაშვილმა სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო შტაბის ხელმძღვანელებს განუცხადა, რომლებიც ყვარელში სტუმრად იყვნენ პრეზიდენტთან. მიხეილ სააკაშვილმა ისინი ყვარელში თავის სახლში მიიწვია და დავალებები მისცა. პრეზიდენტმა მათთან ერთად რთლის საკითხი განიხილა და აღნიშნა, რომ თარხნებს მოსახლეობისგან ყურძნის ჩაბარების დანკარგულება უკვე მიღებული აქვს. მიხეილ სააკაშვილის თქმით, სტიქიის მიუხედავად წელს სანიმუშო რთველი უნდა გაიმართოს. პრეზიდენტი ამბობს, რომ კომპენსაციას ყველა ოჯახი მიიღებს. ყველა ადამიანი უნდა იყოს საცხოვრია ყვაყოფილი, ანაზღაურებული და ოჯახი არ უნდა გაწყოს წელში მორიგი დატეხილი თავდადეხილი უბედურებ. ჩვენ არცეთი ოჯახი არ უნდა მივატოვოთ გაჭირვებაში. ეს არის ჩვენი მთავარი რამ, რაც მე მგონი კარგად თავითვისეთ, თუნდაც ბოლოს სტიქიის დროს. ამ ორ სამ დღეში დავლაგდებით, მე თვითონ გადმოვალ ხიანთან საცხოვრებლად და თლიან დავკავდეთ თველით. თველი უნდა ჩავატაროთ, რაც გადარჩა 30% განადგურდა, დანარჩენ 70% ისე როგორც არასდროს ხალხს და შეუდეს ბევრი შემოსავალი და გაჩნდეს ინტერესი მეურნეობის. მომავალ წელს უცნობ მოიფიქროთ სქემები, რომ აი სტიქიურ უბედურებზე რაღაც დაზღვევის სქემა უნდა მოიყვანოთ. ეს შეუძლებელია, ამას ვერანაირ ის ვერ გაუძლებს, რომ მუდმივად ვიყოთ საფრთხის ქვეშ.